Kidev ertkhel mogesalmobit, tkven uqurebt gadatsemas dghis tema, me var misi tsamqvani Tamta Sanikidze. Kartul otsnebas parlamentshe ertpartiuli umravlesoba agar khavs. Konfiguratsia mas shemdeg sheitsvala, rats martvali partiidan tsasuli 4 deputatis sazogadoebru mozraobas kidev 5 deputati sheuerta. Premieris mozodebis miuxedavat khalkhi zal Amerikis saalchos mimart mtsvave gantskhadebs da ritorikas artsqvets. Garda ikneba tu ara 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მოძრაობა პოლიტიკურ პარტიად. Რა გავლენა ექნება უკვე 9 კაციან პოლიტიკურ ჯგუფს პარლამენტში დასამტკიცებელ მნიშვნელოვან კანონპროექტებზე და დაუჭერს თუ არა მხარს ხალხის ძალა ევროკომისიის 12 პუნქტის შესასრულებლად მომზადებულ საკანონმდებლო ცვლილებებს. დღეს ასევე გავარკვევთ, რატომ ვერ მოხერხდა სამი თვის განმავლობაში ევროკომისიის რეკომენდაციების გარშემო ერთი სამუშაო პროცესის წარმართვა, რაც საერთაშორისო პარტნიორების მთავარი მოწოდება იყო და რატომ მიიჩნევს ერთ-ერთი საპარლამენტო ოპოზიციური პარტიის ლიდერი, რომ ასეთი გათიშული და დაბეჭდავებული ოპოზიცია ქვეყანას ბოლო 30 წელია არ ყოლია. ალეკო ელისაშვილი პარტია მოქალაქეების ლიდერი და დიმიტრი ხუნდაძე ხალხის ძალის წევრი დეპუტატი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ალეკო ელისაშვილთან საუბრით ვიწყებთ. დღევანდელ გადაცემას საღამოშიდობის პანო ალეკო, პირველ რიგში მადლობა, რომ მოგწონდით და მონაწილეობთ გადაცემაში. Გამარჯობა, საამშტობის მიესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა დავიწყო ევროკომისიის 12 რეკომენდაციაზე საუბრით, იმიტომ რომ დრო უკვე იწურება იმ პუნქტების შესასრულებლად, რომლებიც ევროკომისიამ დაუსახა ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მისაღებად. თქვენ ხართ იმ ოპოზიციონური პარტიის ლიდერი, რომელიც ჩართული იყო პირველივე დღიდან ხელისუფლების მიერ შექმნილ სამუშაო ჯგუფებში. სამეთვის თავზე, როდესაც უკვე დაწყებულია საკანონმდებლო ცვლილებების, როგორც საკომიტეტო დონეზე განხილვა, ასევე საარჩევნო რეფორმის პროექტი დღეს უკვე გავიდა პირველი მოსმენით პლენარულ ცნობაზე. Შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ მაინც შესრულდა გარკვეული სამუშაობის ნაწილი, თუ ეს იყო მაინც ფასადური პროცესების იმიტაცია, რაზეც ხელისუფლების სამუშაო ჯგუფებს გამოჩნული ოპოზიცია მუდმივად აპელირებს? Არა, ძალიან დიდი სამუშაო რეალურად ჩატარებული. Აი, რა მიმართულებით? ყველა მიმართულებით მოსალოდნელი როგორ იყო, რომ იყო იქ მძიმე პოლიტიკური თემები, რაც ქართული ოცნება გასაგებია ფეხს აითრევდა, თავიდანვე იყო ნათელი. სასამართლოს გულისხმობთ. ყველაზე მთული იქნებოდა სასამართლო. ეს თავიდანვე თორე იქ არის კიდევ სხვა პუნქტებს, რომ ჩავხედოთ, რა წერია 12 პუნქტში, რომ სახალხო დამცველის კანდიდატზე უნდა შევთანხმდეთ. ეს საკითხიც რთულად მედის, მაგრამ საერთო ჯამში მე მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცა ნორმალურ კონსენსუსამდე მივალთ. იქ არის მე მაგალითად რომელ სამუშაო ჯგუფშიც ვარ, როგორც თავდაცვითი უშრობის კომიტეტის წევრი, ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის სამუშაო ჯგუფი. აქაც ერთ-ერთი დავალებაა, რომ საქართველომ, ქართულმა სახელმწიფომ ტრაფიკინგი იქნება ფულის გარეთ თეთრება ტერორისტთან ბრძოლა თუ ზოგად ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა რაღაცები გააუმჯობესოს. Და აქ შეიძლება ვთქვა, რომ იდეალური სამუშაო პროცესია, იმიტომ რომ იქ არ არის პოლიტიკური ინტერესი ქართულ ოცნებას არ აქვს და მიუყვებით კარგად გულმოდგინეთ, სახელმწიფო უწყებები მოდიან ჩვენც. სამუშაო ჯგუფს მართავთ და შეგენებული ოპოზიციონერები და პასუხისგებლიანი, ასე ვიტყვი, ამ საქმეში მონაწილეობენ. თავიდანვე გასაგები იყო, რომ რთულად წავიდოდა სასამართლოს ამბავი, იმიტომ რომ თუ რამე არ ეთმობა სასამართლო ხელისუფლება არ ეთმობა და ზოგადად მართსაჯულება ქართულ ოცნებას. მაგრამ დანარჩენებთან მიმართებაში, აი რატო არ მონაწილეობენ სხვა ოპოზიციონერები, არაფრით არ მესმის. Და ჩვენ იმიტომ მონაწილეობთ, რა ვქნა, ჩვენი გეზი გვაქვს და რა ყოველას გონი ვაჩვენეთ, რომ ჩვენზე არც ბულინგი მოქმედებს და არც არაფერი. რაც სწორად მიგვაჩნია, იმას ვაკეთებ. და სწორად რატომ მიგვაჩნია, რატომ მონაწილეობთ? ეხა ვინ აღარ საყვედურობს ამის გამო და ვირას აღარ ლაპარაკობს? იმიტომ რომ მე მინდა, რომ ჩემი ქვეყანა იყოს ევროკავშირის წევრი. ევროპული ევროპულ ცივილიზაციაში დაუბრუნდეთ, იმ ცივილიზაციაში, რომელიც სწორედ ჩვენ ვქმნიდით. აი, ზუსტად თქვენ მაშინ თქვით, რომ ყველაზე რთული თემა იყო მაინც სასამართლო, რაც იყო პრინციპში მოსალოდნელი და არის, ხომ? ჩვენ ვნახეთ, რომ წარმოადგინა სამუშაო ჯგუფმა სტრატეგია, სადაც ნაკლებად არის საუბარი, ვთქვათ, ცვლილებებზე, უბრალოდ არის ხედვა წარმოადგენილი, თუ როგორ ესახება ქართულ ოცნება სასამართლო სფეროს განვითარება. Და იქ ბოლო ორ აბზაცში ცალსახად არის ხაზგასმული, რომ არ დაკმაყოფილდება ოპოზიციის ორი მთავარი მოთხოვნა. პირველი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ქვორუმის გაზრდის მოთხოვნა და მეორე სასამართლოების თავმჯდომარეთა არჩევის წესის ცვლილება. გარკვეული თქვა პოლიტიკურ საფრთხეების გამო, რაზეც საუბრობს ქართულ ოცნებას. შესაბამისად, სწორედ იმ რეფორმის ხედვას, რომ მიუბრუნდეთ, რაც წარმოადგინა ქართულმა ოცნებამ, ჩათვლის კი ევროკომისია მას საკმარისად, რომ ეს პუნქტი შეასრულა. მოდი ჯერ სანამ მათ წარმოდგენილ გეგმაზე გეტყვით, მეორე მხრივ ეხა ვიტყვი რაც არის, კი არ ტრაბახობ და ჰაერზე კი არ მომაკ.
იმიტომ რომ ყოველთვის რა ვქნა, მე არასოდეს არ ვიყავი კოლეგიალური, არც როცა ჟურნალისტი ვიყავი და არც როცა პოლიტიკაში ვარ. რასაც ვფიქრობ, იმას ვამბობ. ზოგიერთ ოპოზიციონერს უბრალოდ მუშაობა ეზარება. Ჩვენ მუშაობა არ გვეზარება, არამარტო სამუშაო ჯგუფს ეხება ეს. როცა თავიდან თქვა ქართულმა ოცნებამ, რომ კი ბატონო, ფიქრობთ რომ ხარვეზებია, ხო? სასამართლოში. აბა გითხარით რა ხარვეზებია და თუ ფიქრობთ რომ ხარვეზებია და უნდა გამოსწორდეს, გითხარით როგორ უნდა გამოსწორდეს. Ანუ თქვენი ხედვა გითხარით, ერთ-ერთი პარტია ოპოზიციური, რომელმაც დავდეთ, რო კითხო პატარა ოპოზიციურ პარტიას გვეძახიან და აი დიდი პარტია რითი იყო, ან დიდი პარტიები დაკავებული ძალიან მაინტერესებს. ერთ-ერთი პარტია, ვინც დავდეთ ალტერნატიული ხედვა, რა პრობლემებია სასამართლოში და რა უნდა გამოსწორდეს, ვიყავით ჩვენ. გაითვალისწინა რომ არა, არ ითვალისწინებს, ძალიან ჭრიალით მიც ეს ხო მოსალოდნელი იყო. Რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი, რასაც ეყრდნობა, ეს არის პოლიტიკური მარცხაჯულება, ხო? იყო მარტო ქართული ოცნება კი არა. მურუსიძე, რა ვიცი, ის არის რა ქვია. ამიტომ არ მიიღო მონაწილეობა, რომ მაინც დაწუნებული იყო. ასე უნდა გაეცალო? ასე უნდა დათმო? აბა როგორ გინდა რამე შეცვალო, თუ არ მონაწილეობ და თუ არ იბრძვი? და თქვენ ფიქრობთ, რომ ის სამი ოპოზიციური პარტია, რომ ჩართულიყო ლეოლოს სტრატეგია აღმშენებელი და ნაციონალური მოძრაობა, გატანინებდნენ ხელისუფლებას უფრო ცვლილებებს? 4 პარტიის ბრძოლა უფრო მეტია თუ 1 პარტიის? ეს ძალიან მაინტერესებს, მარტივი მათემატიკა, ხო? ეს როგორ არის? ეს უთავიდანვე ვიძახდი, რომ ამ სამუშაო ჯგუფებში არ მივიღებ მონაწილეობას, ვინც იძახდა, იმას არ უნდა რომ საქართველოს გახდეს ევროკავშირის წევრი. რა ევროკავშირმა გვითხრა, ჩვენ კი არ დაგვესიზვრა, რომ მოდი ხარ, საქმე არა მაქვს, რითი დავკავდე ის არ ვიცი, თუ რა რატო ზივარ საათობით იმ სამუშაო შეკვეთას. Ну, кай, მე ერთ ჯგუფში ვარ, ლეონი ხუთ ჯგუფია საერთოდ, რატო? Იმიტომ რომ ევროკავშირის დავალებას ვასრულებთ. იმათ მაგვითხრეს, გინდათ კანდიდატობა? აგერ ეს 12 პუნქტი შეასრულეთ და ერთად დასხედით და იმუშავეთ. შესაბამისად, იმათი ნათქვა მის მიხედვით მოქმედებთ და მინდა მე ნამდვილად მინდა რომ ყველაფერი გავაკეთო როგორც ერთმა მოქალაქემ, პოლიტიკოსმა, ერთმა ქართულმა, რომ ჩემი შვილების და მომდევნო თაობების წინაშე ვიყო პირდაპირ რომ უთხრა რომ ხო რაც დამავალეს, რაც იყო გასაკეთებელი ის გავაკეთე. სხვები როგორც ჩანს რაღაცნაირად უცნაურად და უკუღმა უყურებენ ამ ყველაფერს და მე ეს არ მესმის. აქ ხედავ მე უპასუხისგებლობას, ანტისახელმწიფოებრივ პოზიციას და ასევე სიზარმაცეს რა. ეზარებათ მუშაობა მარტივად მოთქვა. მაგრამ ეხლა იქით იყოს. ეს ისეთი ამბავი არის, რომ თავიდანვე რო იძახი, რომ ქართული ოცნება მოგვატყუებს, ქართული ოცნება გადაგვაგდებს, ესენი მაინც არაფერს არ შეცვლიან. ეს იცი რას ნიშნავს, რომ ფინალში რო გახვიდე რაღაც საჭიდაოთ რა ტატამზე და რო თქვა რომ საჯებთან რომ მიხვიდე და უთხრა ხა ეს მე მაინც მომერევა და ეხა პირდაპირ მე გამხარ მომეცით ოქროს მედალი კაცო რატო უნდა მაწვალო ეხა ეს ხან მიწკენს ხან მიკბენს ხან არასწორი ლეც გამოიყენებს და ჩუ გადი და ეჭიდავე ყველაფერი გააკეთე იმისთვის რომ თუნდაც იმას სათქმელი არ კონდეს მოწინააღმდეგეს ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას რომ არ კონდეს სათქმელი ეხა ქართული ოცნებისთვის გაცილებით კომფორტი შექმნელი არიან ის უპასუხისგებლოები ოპოზიციონერები რომელიც არ მონაწილეობენ ვიდრე ჩვენ. იმიტომ რომ იმაც ეიტყვის რომ რა ვქნა დაუძახე და არ მუშაობდნენ ისინი. თქვენ პირადად ჰქონდათ მცდელობა რომ დაგერწმუნებინათ ისინი და ჩაგდეთ. დიდად თავი მოვიკალი თქო რო გითხრათ მოგატყუებთ იმიტომ რომ ამ ხელა ხალხს ქალებს და კაცებს ის თუ არ ესმის რომ ეს რამ ხელა მნიშვნელობის ამბავია. ისტორიული შანსი გვაქვს ხო? რაზ მე ყოველ შემთხვევაში ვარ გაზრდილი ასეთ ლექსზე რომელიც ძალიან სეუდიანი და ძალიან უხერხული იყო ხო? რო აი ლუდოვიკო მე-14-ეს და რო მე-13-ე კაცა და რაზე ჩვენს ისაწყლეზია ლაპარაკი ხო აბსოლუტურად ამაო მისით გააგზავნა სულხან საბა ორბელიანი ვახტანგ მე-6-ე. ვახტანგ მე-6-ე ამასობაში სპარსელების წვედიყო. აიძულეს რომ ისლამი მიიღო და რაღაც აი ხავს ეჭიდებოდა რომ გაუშვა რა ხან ლუდოვიკო მე-14 ძალიან გავლენიანი იყო და ხუხდა მაშინ გაუშვა რომ იქნებაო რაღაცა ჩვენს ყურადღება მოგვაქციოს. წინასარ განწირული დიპლომატიური მისია იყო და ამ ლექსზე და ამ წვალებაში ვარ გაზრდილები რომ ევროპისკენ ვისწრაფოდით, ვიხედებოდით, მაგრამ იმათ წარმოძგინა არ ქონდათ ჩვენ ვინ ვიყავით. ეხლა ხო ეს რეალობა არ არის. დღეს უკვე აი ლუდოვიკო მე-14 რა ქვეყნის ლიდერიც იყო და დანარჩენი ევროპულ ქვეყნებთან ლამის თანასწორად დგავართ. და ამაზეა ლაპარაკი, რომ ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა და ეხლა ამის ახსნა ვინმეს თუ ჭირდება იმ სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობა, რატო ამნიშვნელოვანი? არ ვიცი ეხლა მე და ამიტომ ეხლა დიდად თავი არ მომიკლია თქო. ინიციატივები არ გაითვალისწინეს. სასამართლო შეიძლება იყოს ის პუნქტი, რომელიც ვერ ჩათვალოს ევროკომისიამ ბოლომდე შეცვლა. იქნება რა თქმა უნდა. ეს შესაძლებლობა უნდა ყველა ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად უნდა გააცნობიეროს. რომ ესეთი შანსის ხელიდან გაშვების უფლება არავის არ აქვს. და მარტო იმიტომ რომ მურუსიძეზე არიან გადაფარებულები, მურუსიძეს არ უნდა გადაყვეს ამ ქვეყნის პერსპექტივა. ხო და ეხლა მთელი იმის რა ქვია ბრძოლის კონსოლიდირება უნდა მოხდეს ამ ზუსტ ეხლა არის შანსი რომ ევროკავშირი გვიდგას ხარში, ხო, ამ შემთხვევაში. რომ ეს როგორ რა მოთხოვნა?
opoziția sucer să am șem tot și mharsco, am tăiat euro ca și rita, că e ubre vor să am martlo și ragat sau era ricargat, să am martlo și roi dialul raticos, pe la perida tau și supali cu zata, mă uchi de beli, arts ghet cu drenga mua sore, ho, că e ubre bine, ga mua sore, imitoro, problema s-a dat. Dar zan care gădiți în sine. Dar dar ce ne-l droși la unde gag, e tot cartul meu, ține ba mașin. Maximum, e ca cartul meu, ține ba, tau și gdebs, da, ic, rogena, hat, rauțeria, ca să martlo imaș, mă gdebi, ține, uțeria, ține. Dar gimene, bisac, ic, ura, mă ogoare, tu da, computere, ce computere, dar gimene, mi-ar fi problema. Nu, ai spus, ca să martlo, sac, mi-ar fi droulat, ar martui, sunt probleme, scade. Egaris, mehutem, haris, hista, mehutem, nici nu l-o bisac, ic, real urat, nici nu l-o bisac, ic, haris. Da, haris, mi-s perspectivă, romța, e cu anotat, mă baza, cartul meu, ține ba. Es, imitoro, es, roarșie, sunt cartul meu, ce m-am. Teli, ce e ca opoziție, salis, cum e oro, cum e martul, ia chit. Ai, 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 Rasco, am chelam, hardam, ce e bicot. E chelam, da, uibrutodit. Ideea este să adăvă puncte de oligarchizație. Kai huakat poziție, bim nahet, hom cartul mauc, ne bam tkvarom, gadmuitas, ucrainul model spirdabur, cartul realobaši, naționalul rimodzroba, am zadeb sa alternativul versie. Opoziție s-a zis că s-ar tot mie acinerom, es puncte unde e oskamat obul, da, ubrod, arșe. Mie ce mi-a acinerom, da, oskamat obul. Ce tu s-a samart, de oligarchizație raris. Rom didari, atamia nebi. Ara pampula obdrin cartul politicur siurces, tam didari, adamiane bi, romlepsat sa cartul osmosahale obastan martebaș ca anuzum la tidi conebaut, ta adamiane bi, da ara adamiani. Imitoro, aketu bidzina Ioani Șulia, ikit Kezera Șulia, romel cem tu sari, kurdi, jaris kurdi, corupționeri, romelit stadasturebulat, Aris mectame, jars motan, ce am tu, ucem indes instituția, sacartou, și era rebut, zalebs, mă pară, a se ulubit milion. Te mi gai se retaba, ministri roiho, ce si te pasiona conoda, Marto. Te ministru obis bolo dres, rogada, dgat, cu arom, e brunde pe biznesiu, anu, im biznesiu, romelți vanam de arconda. Tra biznesiu, cu jars parau, da puls. Te gadarit, scada, drem de bairam, opsic. Da, isracuia, cartul iotrom, izdana, șaul, iese, tru bairam, opsic, da, la rebulidadis. Da, kide imașom. Da, rizic m-am inda. Ese țara seriozul lui, da, jine, bit, opoziție, zgan, mothovna rog, indatuara, canonimi, uigot, oligarhi, vidzina, Ioan Șuli, sina, aldec. Ari, ho, ese seriozul, imitor, roca, sanam, cartul iotne, ba, helisuple, ba, șirana, ire, țara, mogit genia, eti cartul iotne, vis deputat, ima intro, melic, citru, izro, vidzina, Ioan Șuli, oligarhi, drame, un aubzalot. Sanam, esmo, cemuluba, am canonis, mothovna, iko, ara seriozul, mitumete, stro, irta, derti precedenti, oligarhi, ptan, da, ca și sa țina, aldec, mire, vulcanonis, are Ucraina. Dar radcam am unda cartul iotnema, măcar că vădat gama ichene, vădat da ichene, samas. Tu ce americi? Da, ara seriozul canonia. Ei, tam nici nu l-au anigans xade, bat gesta. Tkvarom cartul specific a sunda ichos es canoni, anu cartul specific a unda ichos catolic cine bolii. Iți radcam am unda ichos cartul specific a magram. Am canon tam imerte băș medii da taravar optimistul adgans obili imitoro. Es canoni, ne bismeș am canoni, dar ne bismeș am tăuși da izurens nu am etapze. Bizina eu înșiul da semn de guini cine ma chelis suple bășiga așnia da chelis suple bisu când am irmand gomi tidar. Ce am tuis câțile bine nu știu la vani aro politicori marța jule bari scuie canaște. Să se martlos da mău kide beli costa procuraturat. Mere problema rarit coro. Oligarchebi arapun pala. Ce bignani sam canți xade bășe mamu cam din arzem da inaha naționalul imodzraubis message boxi da accentebe. Es Eski de calke tema, esari aruci ma unebloba, rasat cartul iotneba ecewa, am antidasauluri pozicii. Da, esari cecxtan tamashi, romelci, ise gautkba tro, ertschudebia ro, ukve khelebi ecueba tam cecxtan tamashi, da tan zalian iculeba, chuen garshemo, qvelaperi, da samqaro iculeba, da ekhla antidasauluri gamoxtomebi, ari damazianebuli cartuli sakhmtsipos, da amas rato erkhdeba cartul iotneba, simartlegit rato erkhdeba. Kidev erti tema, anu, aris სახალხო დამცველის კანდიდატურის შერჩევა და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის და შეიძლება ითქვას რომ დანარჩენი პუნქტებისგან გასხობით ეს აღმოჩნდა ის პუნქტი სადაც მეტნაკლებად მაინც მოხერხდა ინკლუზიური პროცესის წარმართვა ჩართული არის ის სამი ოპოზიციური პარტიაც რომლებიც მანამდე გამიჯნულები იყვნენ პროცესს
ჩვენ ნახეთ იაგო ხუჩეს კანდიდატურა წარდგენილი პოლიტიკური ჯგუფიდან, ნახეთ სამი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ წარდგენილი სამი კანდიდატი. თქვენ პირადად თქვენი პოლიტიკური ძალა რომელი კანდიდატისკენ იხრება? Ჩვენ თანაბრად უყურებთ ამ ყველაფერს. ფავორიტი არ გვყავს, არავის წარდგენას იქ როგორ არის, რომ სახალხო დამცველის კანდიდატები ერთია, მაგრამ ვინმე უნდა წარადგინოს ეს კანდიდატები, ან ქართულ მოძრაობა, ან აცემო მოძრაობა, ან რომელიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა. Მათ შორის ჩვენს გვაქვს უფლება, რომ წარვადგინოთ. წარდგენით ჩვენ არავის არ წარვადგენთ, მაგრამ ჩვენ ყველას წავლობთ. Da, იაგოს კანდიდატურაზე ძალიან სერიოზულად ჯელობ და დანარჩენ კანდიდატურებს. Ერთ-ერთი ჩვენთვის მოსაწონი რაც არისო ამ პროცესში იყო ის, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციებს სამწუხაროდ ახასიათებს ეს რაღაცა ქედმაღლობა და სხვებს მოუწოდებენ ხოლმე გამჭვირვალობისკენ, მაგრამ თვითონ არიან ხოლმე დახურულები. Თვითონ შეარჩიეს კანდიდატები როგორ არ ვიცით და წარმოგვიდგინეს ჩვენ და კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ გაწყვეტილება ჩვენ უნდა მივიღოთ. Თვითონ ყარიღებენ ამ გაწყვეტილებას. ამიტომ თვითონ უფრო მეტად რო გაიხსნათ პროცესი იქნებოდა უკეთესი. Ჩვენც ყოფილიყავით ჩართულები მათ მიერ კანდიდატების შერჩევაში. Იმიტომ რომ საერთო ჯამში ისინი ყარიღჩენ. ღილაკ ჩვენ უნდა მივაჭიროთ და ბოდიში, მაგრამ ჩვენ არავის უბრალოდ მექანიკურად ღილაკის მიმჭერები არა ვართ. Მე თუ არ მომეწონება კანდიდატი და თუ არ ჩავთვლი პირადად მე და ასეთივე პოზიცია აქვს ჩვენ პარტიას და ლევანსაც, რომ ჩვენ ორნი ვართ პარლამენტის წარმომადგენლები და ჩვენი ის ორი ხმა ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად ძალიან გულმოდგინე დავწონით და დავწონით და საყვედურსაც ღიად ვამბობ. Არ მომწონს მე ესეთი ქედმაღლობა არასამთავრობო ორგანიზაციების. Რომ გაეხსნათ პროცესი. Ჩვენ ხო ესე რომ მოგვიტანეს და აი ეს არის ჩვენი შერჩეული კანდიდატები. Ჩვენც ყოფილიყავით ამ პროცესში ჩართულები. Rato ara. Ito chveni misagebia es gaqvedleba ara mat. Ჩვენ დაკლდათ კრიტერიუმები. Me maga gamakla gamqvirvaloba da me mainteresebs rato is da ara sva. Gesmit? Tkvan ert-ert Georgi Burjanadze aris mokmedi ombudsmenis moadgile. Rato shearchies is da ara sva magalitat. Იქნებ სხვა უფრო ისეთია რა ქვია უფრო ყოჩანი. აი ესე რომ მომი დამიწერ და მომიტან რომ აი ამეებზე იმშელეთ. ჩვენ შევარჩიეთ და ეს შენთვის ცოტა გაუგებარი არის. Და მე მთავაზობ და თან არ მიხსნი რა კრიტერიუმები და პრინციპი ჩერჩი. მოკლედ ეს საყვედური საყვედურა ჩვენ ყველაზე მშელობთ. იაგო 10 თავი ჯობია ბეორს. ხაი მე გამიჩნდა ხლა თქვენთან საუბრისას შთაბეჭდება რომ თქვენ შეიძლება იაგო ხუჩას კანდიდატურისკენ გადაიხარ. რატომაც არ და რატომ არ ის რა რამდენადაც ბეორისთვის გაუგებარი. იაგო ხუჩია იმ სამ კანდიდატურას, რომლებიც წარმოადგენენ მესამე სექტორს. ყოველ შემთხვევაში იაგოს აქ ერთი პოზიცია რომ ჩემი თავი აქცენტი გაკეთება პატიმრებზე. Da, romții, chef, am deni halki. Ძალიან კონკრეტული პოზიცია არის. ვიღაცისთვის გაუგებარი, ვიღაცისთვის გასაგები, ძალიან კონკრეტული. სხვები უბრალოდ რა შეხოვენის არ ვიცი. Უბრალოდ ზივართ და ვკითხულობთ ახლა ჩვენ. Შეხედვართ და ვკითხულობთ. Ამიტომ რომ კიდე ერთხელ ვთქვი. გავთვალისწინებთ, რომ საპროკურორო საბჭოშიც ქართულ მოოცნებამ დაუჭირა იაგოს იაგო ხუჩას ხარ და თქვენც, ნუ ქართული ოცნების სამ შემთხვევაში ხმები იყო ხომ? მაინც ისეთი მოულოდნელი რომ მათ ხარი დაუჭირეს. ხომ არ შეიძლება რომ იგივე ქართულ მოოცნებამ ამჯერადაც იაგო ხუჩას კანდიდატურას დაუჭიროს მხარი და საბოლოო ჯამში მასზე გაკეთდეს არჩევანი? ვერ გეტყვით ნამდვილად, ეხლა გამორიცხვა არაფერს არ შეიძლება, მაგრამ აი ეს დანამდვილებით ვერაფერზე ვერ ვთქვი. შეიძლება კი, შეიძლება არა. ქართული ოცნების ლოგიკა ხან ესმის არ მესმის სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ პოზიციას ვამბობ, რომ ჩვენ ფავორიტი არ გვყავს და ყველას თანაბრად ყველაზე მშელობთ და გვინდა რომ ღირ ყველაზე ღირსეული შევარჩიოთ და არაფერი არ ვთქვათ. გესახებათ პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევა ხო? არ მესახება სხვათა შორის რთულად. არა, არა, იმიტომ რომ ვიმუშავთ. აი აქ არის რა, დანარჩენი ოპოზიციონერები რო ადგენენ და ამ საკითხში ჩაერთვენ, ხო კარგად ვიმუშავთ. ხო არ ითქმის საყვედურია რა, ვისხედით პაპუაშვილის კაბინეტში ზოგიერთი რო ლაპარაკობდა. აი პაპუაშვილის კაბინეტში ყავის დასალევად მე არ მოყვა, ზოგიერთი არ მიყვარს ეს ვაშაძე. კი, გიორგი ვაშაძე. უპასუხისგებლო განცხადება, რა თქვი, ყავის დასალევად შევდივართ, სამუშაო შევდივართ. სამუშაო პროცესსა და ყავის დალევას შორის განსხვავება. ნუ არ ვიცი, რაღაც უცნაური კაცია ეს ვაშაძე, ვერ გაუგე თავი და ბოლო. იქ როგორ იქცევიან მაშინ დანარჩენი ოპოზიციური პარტიები? სამუშაო პროცესია, იქ ჩვეულებრივი სამუშაო პროცესია. ანუ განცხადებით მარტო ყავას ვსვავთ და ის ჯოკერს არ თამაშობ და არ დომინოს. შეხედვართ და უმუშაობთ. და იქ მე რასაც ვესწრებოდი ზუსტად პაპუაშვილთან, სახალხო დამცველთან დაკავშირებით სამუშაო პროცესი და იყო ძალიან სწორი შენიშვნები გონი რომ ის მათ წინადადებები, ინიციატივები მუშა პროცესში არის. და გარეთ მათი განცხადებები აცდენილია შეიძლება. აცდენილია, კი, რა თქმა უნდა. არ ვიცი რატომ
aruici ma atkithet qolos shemtkhovashi ik zan samushao protsesi iqo mushaobdit azrebis gatsula iqo gamo korrektuli garemo ai rats parlamentis khlomaz rasats khedavt khlomo is ari qolos shemtkhovashi is raz ajab sandali da su qela ertmanits ro landzgavs da uqiris mushaobdit da rats konsensus am etapze qolos shemtkhovashi am konsensusis shedegia da ase shegvelo gagvegzelebina qela pertan mimartebashi ai amito ar miqvis parlamentshi dadis zogierti opozitsioneri komitetebshi dadis da samushao jgupebshi ar dadis ai rato samushao jgupi saheli ar moston tura Dan imaš rău. Argentina și ki dădia zustati sini, roblebiți amboben, zogierti madganiro, imaš rău, samu și auci cu pepsi, aroiului, tesari parsi, cartul oți nebastan erta, dar Argentina și ho dădia în hodme, da London și da imaš, Brusel și vizitebs. Ismiuli neba, iseti ambau iar acuia, ic cațilebit, argentinis parlament și romidian, nici suprom nici nu doan eu, idrei, croi, izrente, sa halco dam cel zei mușaon, sa sa martlo zei mușaon, tu scoaze. Kider tramul, brau, când ara o arme colegia lui, imitor, arme smi se seti ragața. Cartul iot ne bisa european erta drum, midihar, argentinaș, ristu is midihar, nici suprom nici nu doan isac mea, magistu is hoxalia, magmiuli nebis tu puls hoireb, magmiuli neba și hodati haraketigit. Da, samușau și cupșiro ișde, da, imușau, da, opligoaru ar și izle, ba, amitoge une bitro, kula oba, beur suparst, magra mușau, ba, sota suparst, imu poziția și. Da, imitoge ortic sa. Sa arta șori sa partneri, smuț o de baiho, rom, boher, am șut hoșit, armar toliko, inkluziuri procese. Chartul iko, rogorț, opoziția se vheli supleba srulat, srulat, ce mat galobit, ver boher, da, am davale bișe sruleba, da, irueli punctic, depolarizația, ce ba, am drum de hiad. Când rogurcim opozițiul partei s-a arumat generalii romelii chartului, avit pirulii vedridan samușau procesi. Sat hedaut cartului oțnăbis pasuhis mgeblopas, anu rargag eta cartul ma oțnăbam rom isami opozițiul partei așe moe cu anabtuat da daie sua magidastan, da sat hedaut im sami opozițiul partei pasuhis mgeblopas. Ți-a coadat pasul izgheu mod de să-și ochelu. Ți-a modit ait cu enzghet cu timas, rasat sad media și tu mi-o diuar holme, coadat să-i umne biro. Mă uit să văd ce au făcut, dar e cât de ce înseamnă, uite, avem nominire bune. Ucraina, Ahali Rialuba, Ahali Talga, Eurocaușiris, ca Europis candidate, bis, șekmina Ucrainei, Halkist, Auganskivam, ho, Isomiruara, Rusetista, Odasmaruara, dar asetitina, Odegoba, Ucrainele, bis, Ezrealuba, Ardat Geboda. Pirueli, ho, am să văd partenerul, bis, programul, Rusheikmina, Esiho, Chuenit, Auganskivam, Uizgam, Oriata, Sruacel, Stamașina, Chuenit, Trio, Ihavi, Chuen, Moldova, da, Ucraina, Isinubro, Dagwamate, Chuen, Arada, Chuen, Uimsa, Hurabdit, da, Ehlo, Oela, Zemeta, Ucraina. Ucraina, sta Moldova, schibatonom, mises, candidatul omara, arcerti madgane, istui sta mat, schoasa și neuda o lebe bit smices, arut contra polarizeba și anțiretu. Arcerti istui sunt cot arce meuristui, cuitres marto cuen. Hoelazem nici nu am nicit, haram zar sau scholme, arawin, arisis, rato cuitres cuen. Rato hedau în amași problema, polarizeba, arisis, zulul, zizida, urat gahle cuah, horo, aid, redagami, ari, lanzgotat, hoada, pirispir, rato hedau în amași problema. Rato gârcie, s-o ieși în țiretul. Imat, rașia în aule, ce e în acest moment, lanzgau, tat, hautura, iraze gadau divort. Ai am toalet unde aș eu. Isini, ani, cheti, lanzgau, biliat, da, mi-ane, ce e în spimar, ce e în megobrebi, europele, bida. Isini, ați copil, ce e în el, cu acna pisoro, Belgia, le vigina, tu, Hollandia, le vitu, vins ginda. Rato gue ubnebian, ce e în amas. Ai sari, cu el la zemni și noi, nikit, imito gue ubnebian, ce e în cu acna, vera s-o destin, vera s-o destin, vera s-o destin. Tu, ჩვენ მარტო ერთმანეთის ლანძღვით ვიქნებით დაკავებულები და საქმეზე არ ვილაპარაკებთ იმ საკითხებზე და იმ პრობლემებზე რომელიც ხალხს რეალურად ადარდებს. Გესმით ჩვენ არ ერთ ადგილს ვტკეპნით როგორც ქვეყანა, იმიტომ რომ რეალურ საკითხებზე არ ვილაპარაკობთ. Განათლებაზე დებატები გინახავთ განათლებასთან დაკავშირებით პარლამენტში, სოფლის მეურნეობაზე გინახავთ დებატები, ჯანდაცვაზე გინახავთ. Რა არის დებატები? Გამოდი შენი, რავი, კუბო დავდგი, არა შენი კუბო დავდგი, შენ იმის მონახარ, შენ ამის მონახარ, შენ ის ოლიგარქი, შენ ეს ოლიგარქი. Და შუაში ძალიან ჭირს იმაზე ლაპარაკი რეალურად რა აწუხებს ქვეყანას. Ძლივს ვახერხებთ რაღაცა საკითხების იმას, რა ქვია, გატანას. Აგ მედიის სოდვაც არის, დაგზდებიან ჟურნალისტები ზოგი ეკითხებიან იმანეს რო თქვა, ამანეს რო. Ამ იმის იქით არ არის საკითხი. Ძლივს ვახერხებთ მაგალითად, ეხა კიდე კაი ოდნავ აქტუალური გავხადეთ ეს პრობლემა, რომ ამდენი რუსი რომ მოგვაწყდა და ბინები რო დაკავებულია, სტუდენტი ბავშვები რო ჩამოვიდნენ თბილისში, დიდი ნაწილი უკან ბრუნდება, იმიტომ რომ ვერ ქირაობს ფიზიკურად. Ერთი რო არ არის ფიზიკურად ეს საბინაო ფონდი თბილისში აღარ არის და მეორე ისეთი ძვირია რომ
Isracuia, Vergațulem. Da, universitetele Makide, Ancha, Ohrebuliak, Tesaertu, Sachorevel, Angakide, Sertu, Sametino Institut, Magakide, da, Anglia, Paulo Zeda, Erti, Arau iz Mosului, Tauši Azratro, Ramhatsa Sachorevel, Pondida i Tobio. Ce nu vitho, tru, acreditația smieba se, ekstrajane acreditație, biro, mistes, universitet, Sachorevel, Pondi, studente, bistuis, Kansa Kutrevidra, Ione, evident, ce am osule bistuis, Ihos, Chadebuli acreditație. Vitho, tru, veterane, vizdahmareba, normaluri, Ihos. Șarșan gaizar da uzdauri la raslaram de mare asilari araperi arari da metan hmebi. Cum a gazie ședihar da aslara drave, orkingi la ragața schidulop. Da veterane vechi de ishalhier, omle, zim sa hurebin, sa hanci poscan, met hurat grebasa, da pase basa asta, ima sa srocoi ana tauze eule bode samhal. Da aia se mocle, cakit hebiari. Muzicis masa ulebleb, eha masa ulebleb, scad pasiez de basos da hutilari, cum e tma miset, mare. Muzicelone bis masa ulebleb, ai helone bis colebiruari. Asilarii țara, odhamot silarii, tveși odhamot silarii, țara bugit geniatrom, iar se vodă tam bau șepsa odnaga da se. Hoda, am sa kit hebde la paraxro, vei roa herhef, imitu, arvitar de bai, squehana. Kadar ta, amarhse, ai matiku boda od gidza, hia, naked gad morta, da, am asoba și problema, armo guardeba. Să kithebi, armo guardeba, tu mazi, arvi la paraket. Amita uit. Să kmari sigag, etarom, chartuli, oi, sigag. Chartuli, oi, sigag. Modi, ești și eu, hedu, tra. Cartul iot sneba sa parle vidar, agat sne riseniarian, pumpule biarian, ase huaru cureptara. Cartul iot sneba ce nu ți-ar fi politicul izala, romel ți-ar fi zan moherhebuli. Da, pacti eroatice li aherheben, zala uple bișenar ciuneba, zala uple bișenar ciuneba, eherheba de pținualet. Cueganis ganuitareba sa e tot aherheba. Adar drept, marto istro, tito nu e helis uple baș. A cuegana rogur sau ațin, ez diat aradar drept. Anzalis gan me piradat. Veli cu el a pers, absolut. Da, magram, me unda mă uicțe, ise, gasa ca ni armiuțe, cartul o schimba, sala para cu armiuțe, sala para cu armiuțe, rumeru, ama, dauza, hi, armă uitrenda, are mușa oiso, ho, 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 Sami tu izgani malo bași naționaluri modrăba arată că și arbișelis, egreto de bulșe, tam pe vas Ai, au xneli mize zemit. Ez gamu i rena cartu mautre mam zalian moherhe bulat, da, ciuen tu iz, da, sahem ci postu iz, da, amazian e bulat, da, ahia tauze și arbișel se șetan pe vada, utra o șeru, am ca da și roma ceade o ceade da, iz Daniel Soni, da, șeru i ca uicea musul, da, patara bau șevi, da, dio, țin da ucan, sular guadar deps. Mere era mohda, cartul iot nere gamu i da, me ore dres, nacio, a ies, vinime, mam mix nas, e am izgamot stileva, hoguacro, nebismieri, opozițiuri, șetstomit, sarge blobs, cartul iot sămada, ratu azle, am izarge blobs, sarge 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 blobs, Am tăcomare obamte, rogurs cu neapăsăt. Mitaro, aranairi hedua, aranairi gegma, arar se obse opose. Opose se agram de nimeni zălien seriozuli problema. Este tauri problema, așa, ar tuiton tau isi hedoac. Da, ceen, ceeni partii, raze glanz gau da, cu el, sau eu nevoditru. Amas tu vac, etept rato vac, etept. Amas tu vac, etept rato vac, etept. Amișe de girașeli, vac, etept cu audit. Da, ceen, gua interesem da, gegmebi. Eu nu văd nebismi. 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 Nu Da, danarcei nu au posibil. Da, guvernul monarul răzcăde buda, saburtaloze răzcăde buda, di dubeșii angildan și igiu echte budam tel să cartoloșe imitor. Tel să cartoloșe nu arui cauit. Dar mod genile bii imitor o arui cauit mașin cu alipciur subiecte. Mai ato saburtaloze. Cod eram de nimeni mochalise. Zahlovi dozdati dam curiobeli tau ibol. Da, Davi Gerete. Ce ni chesto mai coistro Davi Gerete rom tel să cartoloșe igiu echte buda răzcăde buda saburtaloze. Ara sacame sacame zero midgada ro guitkhres ro aba guachueneto kartuli otsneba ro guatsoeboda ro guachueneta aba me saburtaloze daude ra tsxdeboda biuletenebis 53% ro daubalansabeli ipo okmebis da gadatulis shedegat ro amovida 20 30 da 50 khma damaluli da is rakvia namaimunari me daude da chuenma partia saburtalo ara sxvema wer dades gadatul gadautvaloto itkhoden ar gadautvaloto da nu mai ik eg iqo chven didi shetsoma ro ai am tamashi auqevit da davijeret brmad ragatse ace apris brmad dajerebas ar vapirebda mere chven gadavdgit is namiji ranabijis gadavdgit ra moxta mere tar ashveunebodi chven ro modi ekhla shevidet qvelan ertat da organizde titmartobis archenebze da didi khalakeb movigot dges qvela izakhis ro absoluturat martlebi viqavit chven
Rut sânde martlebe, pira ca ubre pșeha, armgera rovin mezgam beda ubaet, coba da gamova, da itru isro martlebe ui cavit. Mara, mere da mohda, ce roșe vedi, ce englan zvez, da, da, guiares, da, tathes. Mere tu itoșe voi pare, mi da rakves, hoa, hoa, caridan, guerdua. Rato micruțunul bab, asi uroba, opozițor plang, razet, scoate șoris, mativem, hardem, ce arabit, mi utite, vede, sa o durobe, n-am iscamo. Cine, ce în, care energie, gmara, asta e. Nu, vadem de liarciune pe naționalul Mozrobi, strisesele, scavare, chemare, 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 Ara și modiodren, ara tovarianda, tu ara persara că te vei mașină, vreau să-l spun rasmo i hmarenda. Miul ne vei de ertau, argentine vei spune că argat da dian. Imi stui stau să arzogau. Ara mușa oba e zareba. Ara ce în gața e uliu, artam cu ala friscan, ara gața. Tu vin, mi s-a interesat, se geru arta, ce e rogor heda, asta rogor picrop trauna ca te stavari, are zis rodialul, probleme ze una vila paracot. Da, haos, rața, adar de psima ze una vila paracot. Egal, cu el ați dit, da, gega ma una condes, ce mi-e martela minda, cule, baheli suplebis. Da, mi-e martela minda, ro, cartul iot, ne va usa srolo tare, cu asta comunistului partia sau itare, cu asta, dam jauda, dam cenul, da, samus da, cel, da, scoas, ara ui sara pers, arsa dara care vida. Mă gândeam, asta e, ar mohdeba. Ertertim tavari problema, kide opozicia și are sisru ganshovebuli azri, are kad rokit kho demokratebi arian da Europa undat, mara rogorc ki ganshov, cho e raze gvecgerden da raze gulanzghes da kutatghes da ragats 1000 binzuri ar dagobares. Rato, imtoro ganshovebulad vazrovlebit. Da kitkhvebs avdit ro, egre sadari, aba mitkhari amis mere ra khteba, imis mere ra khteba. Magram chven gavemijnet im khals, chven chventvis vat, vinves tu ainteresebs. Chveni pozicia movides da qovelgerze vetqit kholme da chven gvak chven ganshovebuli pozicia. Arts cartulii ăsta e băguehate băguze, arts naționalul modrau băguehate băguze, dar artis zogzogierti are el dar eulii opozicioneri. Romul s-a trăit, kit hebi, kit hebi, pasuhi arag, da, mem tirde baro, kit hebi, pasuhi în condes, da, ce mtuis, hoalindeli, zegindeli, da, ertis, mi-e șem de gemolene, bi, cosmet, nacle, bă, da. Sire drog, ceva, i se va eurocomisii spunct, absolut, mi-e vubrundet, politicul e configurația, șeit sola, parlament, și da, sa parlament, o cartul ăsta ne va sert parte, oli umbraule soba, agar haus. Da, i hoț alia pe miniș ne va halhi să alis caro, mai mat care și umbraule soba, agar haus. Homer Picrot, romșe, i va gane ordes, i va eurocomisii, i va eurocomisii, i va eurocomisii, noiembrie, sunt scausi, mă ulene, bi, rodes, sarceno, reformis proiecte, kad oț ne bis, salke, ul deputat. Te jupis criticis camo, da protestis camo, ceavarda, hom, da proporțional sistemul este apirebat, ceavarda. Ai bscavsi moulenebi, igi me eurocomisis puncte aptanda ca ușurebulic, ano proiectebi, ceavardes parlamentul și sorodimi, domnul, vermi, o supra-lumbra, ule sobatski, vermoi povas, da tan cartul iot neba pasuhis mgebloba, sa airi depsim argumente, itrom, memi veci, ma magra marme, ma magra marme. Ara vinar mă tulde ba eurocomisis. E sara, era cu ea, metra mete sau cu nea, metra mete sau cu nea, a cădea roamba, ucea solul cu Europa și erte, cu stoi, o saci. A se era, ciprul sam caroșiu, cu Europa, da, cu el, cu el, pe el, pe el, pe el, pe el, pe Umbra od get pitro, es jgupi gerot heuli echat schrada, și unde gram de nikneba arsa cargasula, umbra ule sobis ciahși arian, cartul iot nebis ceurebze, uprogun huru ale cartul iot nebis ceurebi arian, es fada peri umbra od timiștu iskete baro, cartul ma od snebam da inaharo, prorusul ih mebi asaut cuat mcem si zgareșia, ikirma inașulis. Partii zgaule nașem țirda, Burgeana zis rating it's dabalia, i craga ca gaule. Anu mumaval partneri, când ești mumaval iarceau nebistui? Ii, ro prorusul, ich mebis consolidația muahtinus. Am istus i knebam, tăi li filosofia, am gola pris egarista ik, mediara. Da, bolo șek, itfa mașina, ai darceni li aris mțire, droz, li spolom de ai ra auțilebeli nabige pe rogorț cartul, eu sunt obisa să sami, sami opozițiuni partei scangade, sad gmeli rom lebis proces, cam nici nu le pe iarian rom, Eurocomisia metna klebat mai chatvalos. Procesi și sulebuva, stavalebuva și sulebuva. Pasuhi zgeblobi tu n-am ochi, do tam proces. Pasuhi zgeblobi tu n-am ochi, do timi toro. Es arari ce ulebriu am bau. Kide vărt hlambu. Es rialu ba șekmena, Ucraina lebis Da, surazgui obnebian în europarlamentare, bian eurocaușiri s-a arumat gelebiru, ca da deți cu unii partiuli interese bi guerze. Sahemci puebriu a cehede tam sa orives gui obnebian, orives. Sahemci puebriu a cehede, pasuhis gevlobi cehede, ta e irta din mușauit. Hoda, aruici, memi macinia, ro. Istoria asta ce s-a zlevdobit, zișu e tati zleva holmeda, amis, esu argamo vihenut. Da, ce-i ragața cu dabzic obis, da, matrakveț obis, da, ce-i piradi ambiție obis, da, partiuli ambiție obis, camoro, es procesi, da, ziandes,
ან ერთი მხრიდან, ან მეორე მხრიდან. Არ ვიცი, ეს კიდე უპატიებელი. Არ ვიცი, მე ქუჩაში არ უნდა გამოგვესლებოდეს არც ერთ პოლიტიკოს. O ეხლა ხო დავდივარ დაალაგებულები, მაგრამ მე ხო საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენი მე ჩვენ შვილებს როგორ უნდა გაუსწოროთ თვალი, შვილი შვილებს რო წაიკითხავენ ისტორიის სახელმძღვანელოში საქართველოს ქონდა შესაძლებლობა, რომ მე-13 კაცად ვიდექი ლუდოვიკო მე-14-ის და ნატუზული კართან კი არა. Ațchonos gmertma katso didebuli katsi iqo Sulkhan Sava, ma kide ertkhoma bot absoluturad amao da puchi diplomatiuri misiit iqo tsasul. Ras vitkhodit is tsarvitsodit Ludoviko me-14-is gan da ega zhan konkretul ragatsas vitkhoda zhan konkretuli motsemloba. Khelisuflebas kho. Khelisuflebis pasqvisgiloba ari ganuzomeli. Ganuzomeli am shemtkhovashi, mara chven ar una miutset salaparakotski kartulotsnebas ro me ro vezakhdi amat, eseni ar modiodren. Ai imitos khedvart da imito mushaot. Erti magito ro salaparako imat ar miutset. Mere meore chem shvilebtan da chem kveqnis momavaltan pirnateli viqo. Ro vinme istoriis sakhmelnikoshi ro atkvas ro Elisa shema daaziana es protsesio. An romelime partiam. Ar shertskhvebat ro mere dro rogava ikro daetsereba ro ai amati matrakvetsobas gadaqva da ragatsa imebs kudabzikobas gadaqva da amat gaugebar ambitsiebs kveqnis bedio. Madloba, Aleko Elisashvili, partia Mokalakhebis, lideri pasuhobda gadatsema dghis temis shekitkhobs pirdapir eterši, ramdenime tsutshi Dimitri Khundadze shemoguirtseba.